იყოს პანდემიურ რეალობაში განათლების მინისტრის მოადგილის ეკატერინე დგებუაძის განცხადებით მიმდინარე ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით სასწავლო პროცესი 15 სექტემბერს საკლასო ოთახებში დაიწყება. აღნიშნულ განცხადებამდე და ახლაც სასწავლო პროცესის აღდგენის სხვადასხვა მოდელი განიხილებოდა და განიხილება. მთავარი გასათვალისწინებელი ფაქტორი მოსწავლეებისთვის მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა და უსაფრთხო სასკოლო გარემოა. Pandemiur tu post pandemiur periodi bevri kit khodas khodas khos sahi sajiro eba gamoi koeta rogort saskalo sivtseshi aseve ganatlebis khodas khos apikhurzem qopi pirebistvis gasul tvebsa da shesazlo perspektivebs ganatlebis politikis mkhriv shevojemeb drevas abkhazavasan ertat is ganatlebis sfero spetsialistia revas chventan ertat aris skype-i sashvalobet pirdapireteli zalyan didi madloba rom khart chventan ertat da vsobrobt am mishnovan sakitsle ratsats khvia ganatleba drevas mogesalmat madloba Тие хунда давицот бунебривия санам постпандемиур реалобазе гадаолт, როგორ დაიწყო ყველაფერი და რა რეალობის წინაშე აღმოჩნდა სასკოლო ცხოვრება, ზოგადად განმანათლებლო დაწესებულებები ჯერ კიდევ მარტში, როდესაც სოციალური დისტანცირება გამოცხადდა თავარ და მნიშვნელოვან ასე ვთქვათ რეალობად, რა სურათი დადგა და როგორი გახდა, როგორ შეიცვალა სასკოლო ცხოვრება ამ პერიოდში? Ну, ту, რა თქმა უნდა, თული სიტუაციის წინაშე დადგა მთელი მსოფლიო, არა მარტო საქართველო და ნუ ის ქვეყნები, რომლებსაც მეტნაკლებად ჰქონდათ განვითარებული ესე იგი დისტანციური სწავლება, ამ ქვეყნებს ნუ შედარებით უფრო მეტი გამოცდილება ჰქონდათ და შესაბამისად ნუ იქ უფრო მასშტაბებზე იყო საუბარი. ჩვენ სამწუხაროდ საქართველოში არ ჰქონდა ну ар цалкеული ერთეული შემთხვევების და ინიციატივების გარდა მათ შორის მასშტაბებული სახლისაც და სამოქალაქო სექტორის ინიციატივების გარდა ასეთი ტიპის გამოცდილება საქართველოს სამწუხაროდ არ ქონდა და შესაბამისად საკმაოდ რთული აღმოჩნდა იმიტომ დისტანციური სწავლება თავისთავად რა აღნიშნავს მხოლოდ იმას რომ რასაც გაკვეთილზე აკეთებ იგივე გადაიტანო ორ დისტანციურად იმიტომ რომ ამას თავისი მეთოდოლოგია აქვს და მოკლედ ცოდნა ჭირდება რომ მაქსიმალურად ეფექტიანი იყოს ასეთი ფორმით სწავლება. რა სამწუხაროდ ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ გაგვიჭირდა და ну, რა ვიცი, არც რაღაცნაირი კაფეო მითითებებიც არ არსებობდა საკმაოდ. რევას თქვენ დაიწყეთ საუბარი, სწორედ როდესაც სკოლებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც აკადემიკურ დონეზე ზოგადი განათლების შესახებ კანონში სკოლები სარგებლობენ ავტონომიურობით და ბევრ საკითხში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლა მიმდინარე საჭიროებების თვალსაზრისით იყოს მოქნილი და სხვადასხვა გამოწვევას ადეკვატურად უპასუხოს. თუმცა ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია თქვენთანაც მათ შორის იმის შესახებ, რომ ხშირად სკოლები მკაცრი ვერტიკალისგან ნაკარნახებით, თქვათ ესე ვთქვათ, მიმართულებებით, კრიტერიუმებით და ასე შემდეგ ვიღებენ გადაწყვეტილებას, მე განათლების სამინისტროზე მაქვს საუბარი. Ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ პანდემიის პერიოდში სკოლებისთვის რომ ავტონომიურობის მაღალი ხარისხი ყოფილიყო ჩვენ საგანმანათლებლო რეალობაში ამდენად შეძლებდნენ ისინი რომ უკეთ გამკლავდებოდნენ პანდემიას და უფრო მალეთ და ეფექტურად მიიღოთ გადაწყვეტილებები თუ როგორ უნდა გაგრძელებულიყო ამ პანდემიურმა პერიოდმა ბევრი რამე აჩვენა და ბევრი ნაკლოვანებას კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა მათ შორის ესეც იყო რომ ესე სკოლების ავტონომიური სკოლები რეალურად აჩვენენ პირველ ეტაპზე განსაკუთრებით ესე იგი ცენტრალური მხარდაჭერის მხარეში ასე ვთქვათ და მოუწიათ ავტონომიურ რეჟიმში პრობლემების გადაწყვეტა და მაგრამ სამწუხაროდ ვინაიდან ასეთი ტიპის გამოცდილება და რაღაცა თავდაჯერებულობა და ასეთი მოკლედ უნარები რაც დეცენტრალიზებულ მართვას ჭირდება ნაკლები იყო მეტნაკლები ეფექტიანობით გაართვეს თავი მაგრამ მიუხედავად ამისა დეცენტრალიზებული და დიფერენცირებული მიდგომები რომ მნიშვნელოვანია ეს ძალიან კაპიურ გამოაჩინა იმიტომ რომ სხვადასხვა სკოლამ სხვადასხვა გამოსავალი ნახა და მომავალი პოლიტიკაც ასე უნდა იყოს ცალსახად ასე უნდა იყოს განსაზღვრული რომ ესე იგი სკოლა ორი სკოლა რომელიც აღშირათ ამ გვერდი გვერდაც რომ იდგეს ორი სკოლა არსებითად განსხვავდება ერთმანეთისგან არ შეიძლება რომ სამინისტროში ან სადმე ცენტრში მოგონილი ერთი ინსტრუმენტით ესე იგი ეს ორივე სკოლა თანაბარი ეფექტიანობით იმართებოდეს. შესაბამისად სხვადასხვა ტიპის სკოლა სხვადასხვა ტიპის ხარდაჭერა ჭირდება. ხარდაჭერაც და ავტონომიურობის ხარისხიც თავისი შესაძლებლობებიდან და იმ რეალობიდან და გამჭვირვალობის ინსტრუმენტების არსებობიდან და ჩართულობიდან გამომდინარე, ხო? და ასევე უნდა იყოს ნებაც უნდა იყოს სკოლაში, რომ
ასე ტიპის გადაურჩა და სახელმწიფო უნდა ეცადოს რომ დაანახოს პირიქით, დაანახოს ავტონომიური მართვის ეფექტიანობას, სკოლებს რომ მართაც უბილი გაუჩნდეს და რაღაცა გარკვეული ახალისები სისტემებიც უნდა არსებობდეს ამისთვის. Ну, წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ საქართველოს მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანა არის ძალიან განსხვავებული და როგორც სოციოკულტურული სტატუსით დასახლებული ადამიანები, თანგერთაც სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვანაირად უჭირს ადამიანებს, ასევე გეოგრაფიულადაც ძალიან განსხვავდება ბევრი ადგილი ერთმანეთისგან და მოკლედ მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანა ვართ, ვარ ძალიან მრავალფეროვანი და ესე იგი რაღაც დანაწილები და შესაბამისად ეს უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვალისწინებული და შეუძლებელია რაღაცა ერთი ინსტრუმენტით ამ ყველაფრის მართვა. Დიახ, რევას მრავალფეროვნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ასე ვთქვათ. როგორც აღნიშნეთ, სხვადასხვა სკოლას აქვს განსხვავებული საჭიროებები და განსხვავებულ მიდგომას საჭიროებს, თუმცა იმისთვის, რომ აკადემიური წელი არ ჩავარდნილიყო, სამინისტროს მოუხდა ალტერნატიული გზების ძიება. ამ შემთხვევაში, როდესაც სამინისტროზე ვსაუბრობთ, რა შეიძლება ვთქვათ, რამდენად გაუმკლავდა, ასე ვთქვათ, ამ პერიოდში არსებულ ზე უფრო მეტად მოუხდა სამინისტროზე უფრო მეტად მოუხდა სკოლებს ამ ალტერნატიულ და მასშტაბებლებს ამ ალტერნატიული გზების ძიება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მართლაცა საკუთარი შესაძლებლობების ამარად არჩნენ აი პირველი პერიოდი განსაკუთრებით, ესე იგი ხარდაჭერის ინსტრუმენტებმა, ხარდაჭერის პოლიტიკამ დააგვიანა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პოლიტიკა უფრო აქტიურად წარიმართოს ეხლაც, რა რომ თუ სექტემბერში ჩვენ ისე და ოქტომბერში თუ ნოემბერში ისე მოგვიწევს იგივე რეჟიმში ყოფნა, ან თუნდაც ჰიბრიდულ სიტუაციაში, რომ რესურსები ცენტრალიზ ზუსტად რა თუ დეცენტრალიზაცია არის ეფექტიანი იმ ხრივ, რომ სკოლები დამოუკიდებლები არიან გარკვეულ გადაწყვეტილებაში, ცენტრალიზაცია არის მნიშვნელოვანი გარკვეული რესურსების მიწოდებაში, მნიშვნელოვანი ხარდაჭერაში და ასე შემდეგ. აი ეს ხარდაჭერის ცენტრალიზებულის მაგალითად ის, რომ სხვადასხვა სკოლას თავიდან სხვა კი მეორე ტიმში ჩაერთო უმრავლესობა სკოლების, მაგრამ თქვენ მაინც ეს ტიმშიც არ არის ბოლომდე გამართული, ესე იგი ელექტრონული განათლების ელემენტი არა, განათლების მარშის ელექტრონული სისტემა არ არის გამართული. დღეს ჩვენ როგორც გვაქვს ესე იგი ინფრასტრუქტურა, სასკოლო ფიზიკური ინფრასტრუქტურა, ხო ასეთივე უნდა ქონდეს ციფრული ინფრასტრუქტურა და აი სწორედ ესეთი ტიპის საკითხები არის რაღაცა ცენტრალურ დონეზე მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ერთო სკოლებს აქვს შესაძლებლობა რა განსხვავებული რესურსები გამოიყენონ ფასიანი, ამის საშუალება საჯარო სკოლებსაც უნდა ქონდეს და არ უნდა იყოს მაინც და მაინც ის, მაგრამ რაღაცა გარკვეული ინფრასტრუქტურა ციფრული ცენტრალიზებულიც უნდა არსებობდეს, იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან იბნევიან სკოლები, რომ რაღაცა რესურსებიც არ არის მოკლედ კარგად ჯერჯერობი დაალაგებული, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს პროექტი განვახორციელეთ სამინისტროსთან ერთად ამ ელექტრონულ რესურსების შექმნაზე და ELG-ზე განვათავსეთ, მაგრამ აი ELG-ც არის დასახვეწი, მაგრამ ეს ემისის გვერდი, რომელსაც უნდა უფრო მეტი ფუნქციონალი კონდეს, რომ უფრო ინტერაქტიული დავალებები იყოს, მე ამათი ატვირთვა იყოს, სტატისტიკას იძლეოდეს და ასე შემდეგ. მოკლედ პრობლემები არის ძალიან ბევრი, მაგრამ არის გადაჭრადი და ძალიან მნიშვნელოვანია თანმიმდევრული პოლიტიკა არსებობდეს ამ მიმართულებით. დიახ, რევას ერთად მნიშვნელოვანი საკითხია, თქვენ სწორედ თქვით ფიზიკური ხელმისაწვდომობის შესახებ, ჩვენ დავინახეთ ისიც, რომ დისტანცირებამ, რაც ასევე კითხეთ, ჩვენ შექმნა ის ვითარება, რომ უთანასწორობის უფსკული შეიძლება ითქვას, რომ რაღაც კუთხით გაზარდა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ საზოგადოებაში უთანასწორობა ძალიან ბევრ სოციალურ ფენაში ძალიან ხილულად იგრძნობა. იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე მოსწავლე იძულებული იყო, რომ დისტანცირებულად მიიღო განათლება, აქ წამოვიდა შემდეგი პრობლემა, თქვენ თქვით ფიზიკური წვდომაც არ ქონდა სკოლასთან, შესაბამისად ეს გულისხმობს იმას, რომ მას წვდომა არ ქონდა კომპიუტერთან, სხვადასხვა ისეთ საკითხთან, რაც ეხმარება განათლების მიღებაში. იმ ადამიანების თქვა ინტერნეტი იყო რავითარება დადგა სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც თქვა მოსწავლეებისთვის, რომელსაც სახლში ინტერნეტიც არ ქონდა, არც კომპიუტერი ქონდა და ასე შემდეგ და რავითარება მივიღე. ჩვენ მაგალითად ხო განათლების ხარისხთან მიმართულ ხარისხის მიმართულებით ჩვეულებრივი პერიოდში ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს და თანასწორობასთან დაკავშირებით, რომ არა ანუ ხარისხიანი განათლება არ არის თანაბრად ხელმისაწვდომი ყველასთვის. და სწორედ იქ შემთხვევებში, მაგალითად მაღალმთიანი რეგიონებისთვის და სახლებებისთვის და ასე შემდეგ, ხო, აი სკოლებისთვის და ამ რიგ შემთხვევებში ასეთ დროს სწორედ დისტანციური სწავლების ინსტრუმენტების ინტეგრირებას
walks home, I am Katana Store Pirikit, Moglet, I'm Marty Watson, but I say, I'm distance of Tavlov, you can even, I'm Pirikit, I'm the Gansko babies, I'm also for the Trishan Croshi, Hold and Hold, Imitoro, is technical Sashola, Vakula, I'm Pirikit, Armada, Birat, Bilbao, Sarkunda, Maritat, Stoma, who I am, physical attack on Stoma, and Technicaze, and Internet. The train to Amas was rumored to Sahentipum, Sigi, it is for Sahentipum, Ores for Kerzo Initiative, Sahentipum, Massa, Halis, as soon as Kerzo Initiative Bureau, Sig Sheikh, Nazan Kerzo Company, and Utir Tobi Sheikh, Nasimisa Sholebaro, Maximal, at least minima, and Kola the Advila Mosaguarebeli problem, is technical problem, I don't know, Marty will be Katagasagi, Adam, Advila Mosaguare, Vitre Magaitat. Stavlebis Harris Gan with Arabada, Magatan Massaulus Professor qualifications, Amarlebada, Sagapotio processes Gan with Arabat, distance, is Gasile with two complex to Liamutana, with Ray Isro, Magatet, Carpio, Ramdin Bausarax, Computerida, Shuzinos, Computeri, Hotas, Collapses, Mitsasual Labor, Magatet, which one has got all programming and a Horseos. Ხაცოდა დროგო ხავსოთ ნაკითხოთ შემდეგი თქვენც ასევე თქვით რომ ამ პროცესში ბუნებრივია მოსწავლე ძალიან დიდ პრობლემას წააწყდა სახელმწიფოც ეს ლოგიკურია იმიტომ რომ პანდემია ისეთი ვითარება შეიქმნა თერ სოფლიოში რომ ბევრი რაღაცა განუსაზღვრელი იყო თუმცა ამ შემთხვევაში მასწავლებლის როგორც განათლების სისტემის ერთ-ერთი ფუნქციად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლზე რო ვისაუბროთ მასწავლებლებისთვის რა შესაძლებლობები შეიქმნა და თქვენთვის მაგალითად თქვენი გამოცდილებიდან რა როგორ შეაფასებდით რამდენად მომზადებულები დახვდნენ თავად მასწავლებლები კვალიფიკაციის არა ჩვენი კოალიცია ხა ბატონო ჩვენმა კოალიციამ ხა გამართა კონსულტაციები მშობლებთან სკოლის დირექტორებთან მასწავლებლებთან მოსწავლეებთან და ძალიან ინტენსიურად ამოდის სწორედ ეს პრობლემა რომ მასწავლებლების გარკვეულ ნაწილს მოკლედ ეს არის რაოდენობრივი კვლევა და ხა ზუსტად პროცენტებზე ძნელია საუბარი მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილს მასწავლებლებისას გაუჭირდათ პირველ ეტაპზე განსაკუთრებით ამ ტექნოლოგიების უბრალოდ მოხმარება ხო აქ არ არის ლაპარაკი რომ ამ ტექნოლოგიის კიდე საკითხია დისტანციურ სწავლებისთვის როგორ იყენებ უშუალოდ სასწავლო პროცესისთვის ხო აქ ლაპარაკია რომ ტექნიკურადაც უჭირდათ გამოყენება და ასე შემდეგ ხო მაგრამ მიუხედავად ამისა რაღაც მასწავლებლის სახმაც კერძო ადამიანებმაც ძალიან ბევრი ვიდეო ჩაწერეს და ის ძალიან კარგად გამოჩნდა რომ ცენტრალიზებულად შეიძლება ეს არ კეთდებოდეს და პირიქით საზოგადოება საგანმანათლებლო საზოგადოება თვითონ ზრუნავდეს საკუთარ განვითარებაზე და ესეთი პრაქტიკები არის სწორედ ყველაზე წარმატებული პრაქტიკა და ჩვენც ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ რომ მაქსიმალურად ვეცადოთ რომ საზოგადოებამ თვითონ საგანმანათლებლო საზოგადოებამ განავითაროს მასწავლებლის კომპეტენცია და აქ მართლა საკმაოდ რთული მდგომარეობაა და ამ მიმართულებითაც არის სამუშაო იმიტომ რომ გარდა იმისა რომ გამოყენება მაგალითად ზოგიერთ მასწავლებელმა ვინც არისო და ამის გამოყენება ისწავლა მაგრამ ის რომ დისტანციური გამართული დისტანციური სწავლების სწავლება არ არის მხოლოდ რაღაცა ჩართვა და რაღაცა ფრონტალური გაკვეთილი ლექციის ჩატარება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ცოტა დრო გვაქვს ძალიან და მადლობა კიდევ ერთხელ გაცემაში მონაწილეობისთვის. ბევრი საჭიროება და ბევრი სასურველი პრაქტიკა გამოიკვეთა. იმედია ეხა გვექნება კონსულტაციები განათლების სამინისტროსთან იმედია და ჩვენ გვაქვს მოკლედ თელი რიგი რეკომენდაციები შემუშავებული და იმედია ეს პერიოდი ხა ზაფხულის პერიოდი გამოყენებული იქნება რომ უფრო მომზადებულები დახვდეთ. ბუნებრივია რომ თანამშრომლობაზე იქნება დაფუძნებული სწორედ განათლების სისტემის რეფორმა და ასე შემდეგ. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. მადლობა სტუმრობისთვის. აბხაზავა განათლების სფეროს ანალიტიკოსი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი.